დღევანდელ დღეს, როდესაც ძალიან ისეთი ვითარება, როდესაც ყიდრდება ახალი ფასეულობები, ძალიან ძნელია ასე მოკლედ დროში და ზოგადად მიჭირს საერთოდ იმ რთული ვითარების მარტივად გადმოცემა, რომელიც დღეს სუფევს. ცვალებად სამყაროს თავისი წესები აქვს და ცვალებადი სამყარო ასევე ამკიდრებს ცვალებად ღირებულებებს, სადაც მაგრამ ჩვენი საყრდენი და ორიენტირი ადამიანების მორწმუნესადმის ეს არის ყოველთვის ცვალებად სამყაროში მარადიული ფასეულობები. ეს არის ოჯახის სიწმინდე, სამშობლო სიყვარული, ზნეობა, ზრდილობა, რასაც ცრუ ლიბერალური შეხედულებების სასარგებლოდ ამკვიდრებს სხვადასხვანი და უნდათ რომ ახალგაზრდების ცნობიერებაში თქვენ ამჩნევდეთ იქნება ყველა როგორ ამკვიდრებენ ძალადობის, ღალატის, უპატივცემულობის, ბილციტყვაობის ფასეულობებს ახალისებენ რომ გადაშნით და ტელევიზორს აი იკრიბებიან ток-შოუში, იკრიბებიან ახალგაზრდები და რაღაცა ახალი სიტყვა ტრენდული ხდიან უკვე აი თავისუფლების მანტიის ქვეშ, რასაც უნდა ქცევათა მანერა, როგორ ქცევათა მანერა უნდა და თითქოს ებძვიან ყველაფერ იმას, რასაც რელიგიური სამხედველობის ადამიანებისათვის არის წესიერი და მისაღები. შეურაცხყოფენ ჩვენ ხატებს, შეურაცხყოფენ ხატავენ რაღაც რაღაცა სიბილწეებზე, ახატავენ რაღაცა ხატებზე, თვითკვლელი და ყველაფერი რაც მოუვათ თავში. ჩვენ ამას ხედავთ, ჩვენ ამას უყურებთ და სამწუხაროდ მოგვასწრენ და შექმნენ ისეთი რამ მოგვახვიენ თავზე, რომ თუ ისე არ ფიქრობ, როგორიც ისინი ფიქრობენ, წაგლეკავენ, ათასნაირი ეპიტეტებით აგამყობენ, შეგამყობენ ათასნაირი სიტყვებით და მერე ცხვენია წესიერ კაცს ერიდება და უწესოს არაფრის არ ერიდება. წმინდა ზაბულონმა და ამ ღირსმა ოჯახმა, წმინდა სოსანას ოჯახ შევთხოვოთ მოგხედოს, არ დაკარ მე აი ყოველგვარი პათოსის გარეშე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოში არის ის მუხტი, რომელი მუხტიც ქართველებს არ დასცემს და არ დაიყვას დეგრადირებას, არ გაუკეთებს დეზორიენტაციას და ქაოსი არ იქნება საქართველოში.